სახელით ამამისაითა და ძისაითა და წმინდისა სულისაითა. მე მგონია რომ თითოეულ ჩვენთაგანს პერიოდულად ან შეიძლება ძალიან ხშირადაც წარსული ეწევა ხოლმე სტუმრად მოგონებების სახით. და მე იმ წარსულის გადასახედიდან რომ იყურები აქეთ მომავლისკენ, უბრალოდ აწყოსკენ და კიდე მომავალში გაოცებული რჩები თუ რამხელა ცხოვრება გამოგივლია და საიდან სად აღმოჩდი, როგორ ზრუნავდა თურმე შენზე უფალი და როგორ მოგიყვანა და დაგადგინა იქ სადაც გახარდა, სადაც საიდანაც აღსავალია მარადილ საუფლოში, ღვთის საუფლოში. ერთის ხრივ ჩვენთვის გამცდენია შეიძლება ასე ითქვას ამ წარსულის ზმანებებზე გაჩერება, მაგრამ მეორეს ხრივ კიდევ ვიმეორებ, თუ ეს მადლიერების გზნობას აღძრავს, ხანდახან შეიძლება ხოლმე რომ დაუთმოთ. და როგორ არ უნდა გაგიჩნდეს მადლიერების გზნობა ადამიანს, როდესაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ გაიაზრებ, სად იყავი, რას აკეთებდი, რას იქმოდი, რას ფიქრობდი. ადამიანი ხო საერთოდ ის არის და ისეთია, როგორიც უნდა იყოს. ხო და რო გახსენდება, როგორი იყავი და აქედან გამომდინარე, თუ ამბობ, რომ დაასკვნი, რომ ესეთი გინდა და ყოფილიყავი, კიდევ უფრო მეტად გზარავს. და რა თქმა უნდა, მადლიერების განცდა გიპყრობს. და თუ არ გიპყრობს მადლიერების განცდა, მადლიერების განცდა არა ვალდებულებისათვის, რაღაც მოვალეობის მოხდის მიზნით, არამედ მადლიერების განცდა ისეთი, რომ საწაიღო რო აღარიც, შენში რო აღარ ეტევა. თუ ესეთი განცდა არ არის ამგვარი მადლიერების, მაშინ ორიდან ერთია: ან ანგელოზად დაიბადე და კვლავ ანგელოზი ხარ, რაც ძალიან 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 საეჭოა ჩვენერი ადამიანებისათვის, რომლებიც ან საბჭოეთში დავიბადეთ და ან კიდე საბჭოეთის შემდგომ პერიოდში, რომელიც უკეთესი სულაც არ არის ვიდრე საბჭოეთის პერიოდი ზნეობრივი თვალსაზრისით. დღეს ძალიან ბევრს საუბრობენ ხოლმე ამაზე და ირონიულად გვიყურებენ ისინი, ვინც საბჭოეთში დავიბადენით და აღვიზარდენით. თითქოს მეორე ხარისხოვანი ადამიანები ვიყოთ, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ჩემი მოსაზრება შეგიძლიათ მიიღოთ, შეგიძლიათ არ მიიღოთ. არაფრით უკეთესი არ არის თანამედროვე ყოფა მაშინდელზე ზნეობრივი თვალსაზრისით. ხოლო იქ, სადაც უზნეობა ზნეობაზე აღმატებულია და ჭარბობს, იქ მდგომარეობა არც ისე სახარბიელოა. ასე რომ ჩვენ უნდა გქონდეს ეს მადლიერების განცდა, იმიტომ რომ ანგელოზებად არც ისეთი არ დაუბადებულ ვართ, არ გვიცხოვრია ყრმობა, არ გაგვიტარებია, ვითარცა ანგელოზებს. და აქედან გამომდინარე, დღეს თუ ჩვენ აქა ვართ, აქ ვიმყოფებით და ვიცით, თუ არა ვართ სწორად და მართლად მადიდებელნი და მაცხოვრებელნი, ვიცით ქემაინც როგორია ესა. და აქედან გამომდინარე, მადლიერი უნდა ვიყოთ იმ ცოდნის გამო, რომელიც მოგვეცა. და რადგან მადლიერნი ვართ, მადლიერი ვართ იმიტომ, რომ ვხედავთ განსხვავებას, რანი ვიყავით და რას შეგვიძლია გავხდეთ და რას ვხედავთ, რა მდგომარეობაში ვართ. ადამიანი რო პირველად მოდის ხოლმე აღსარებაზე, ვეკითხებით, რომ აფასებ თუ არა იმას, რაც ჩვენ ცხოვრებაში ხდება. ამას იმიტომ ვეუნები, რომ მე მინდა ადამიანი აფასებდეს, რაც მის ცხოვრებაში ხდება, ახალ მოქცეული, რომელიც მადლით აღსავსია და მადლმა მოიყვანა. თუ ადამიანი მადლმა არ მოიყვანა და თუ ადამიანი თავისი გონებით მოვიდა მხოლოდ, ის ჯერ კიდე მოსული არ არის. ის ჯერ მაძიებელია, ცუდი კი არ არის, მაგრამ ის ჯერ მოსული არ არის. ადამიანი როცა მადლით მოდის, აღსებული ცხოვრება, უბრალოდ მისი თვალსაწიერი გაფართოვებული, მის წინაშე სიცოცხლე გაცისკროვნებული, იმიტომ რომ
უკვე მადლით ხედავს და არახორციელი თვალით, ესეთი ადამიანი რა თქმა უნდა მადლიერია, როცა მოდის და იმიტომ რომ ის იმ წამსვე ხედავს, საიდან ამოიყვანა ღმერთმა. საიდან ღმერთმა ამოიყვანა და რა თავის არა მოსულა იგი თავითვისი და ვეუნები ხოლმე ადამიანს ახალს მოსულს, აფასებ იმას, რაც შენ ცხოვრებაში აი ხა ხდება, როცა პირველ აღსარებას ამბობ. სამწუხაროდ მრავალი ადამიანი ამას არ აფასებს, იმიტომ რომ მისიას აღფრთოვანება სულიერი ძალიან მალე სრულდება და ერთ-ერთ რიგით ფარისეულად, ფანატიკოსად, ლიბერალად და არ ვიცი რად გადაიქცევა, რომელსაც ჩვენ ხშირად ასე ვარდისფერ ქრისტიანობად მოვიხსენიებთ, ღმერთმა დაგვიფაროს, რომელს მდგომარეობა ჩვენში მარადის არსებობდეს. იმიტომ რომ აი ეს პირველი სიხარული და პირველი მადლიერება მუდამ თან უნდა გვდევდეს. არ უნდა მივეჩვიოთ არასოდეს იმას, რომ ჩვენ ქრისტიანები ვართ. არ უნდა მივეჩვიოთ იმას, რომ ჩვენ ქრისტეს მოწაფენი ქვია და ამ სოფელს მაინდამაინც არ უყვარვართ. არასოდეს არ უნდა მივეჩვიოთ ამას და ეს ჩვენთვის ყოველთვის უნდა იყოს წყარო ჩვენი ბედნიერებისა, მადლიერებისა და სიხარულის. როგორც მოციქულები პირველად როცა იტანჯნენ, გაილახნენ, იცემნენ მღვდელთავართა კურთხევით, იმისათვის რომ ქრისტიანები იყვნენ, გახსოვთ როგორ წერია 60 ქულოში, რომ მოდიოდნენ უხაროდათ, რომ ქრისტესათვის, თავიანთი უფალი იესოსათვის ტანჯვის ღირსად იქცნენ და გახდნენ. უფალიც ამბობს, თუ არ ვხდები, ანანიას ეუბნება პავლე მოციქულის შესახებ, მე ვაჩვენებ მას, რაოდენ ღირდეს ჩემი სახელისათვის ტანჯვა. რატომ არის ქრისტეს სახელისათვის ტანჯვა დიდებული და ძვირფასი რა? განა იმიტომ რომ ტანჯვა თავისთავად კარგი. განა იმიტომ რომ უფალს ჩვენი ტკივილი უყვარს და სიამონებს. არამედ იმიტომ რომ ამით დასტურდება რომ ქრისტესი ხარ, იმიტომ რომ ამ სოფელმა ხო ქრისტე მოიძულა. და რადგან ამ სოფელმა ქრისტე მოიძულა და შენც თუ იმისთვის კი არ მოგიძულა რომ ცუდი ხარ, არამედ იმისთვის რომ ქრისტესი ხარ. ეს არის ჩვენთვის სიხარულის საფუძველი, იმიტომ რომ ქრისტესი ხარ და მეტი რაღა უნდა გინდოდეს. მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ გვავიწყდება ეს ყველაფერი. სამწუხაროდ ჩვენში ეს მადლიერების გზნობა იკლებს, იმიტომ რომ გვავიწყდება სად ვართ და საიდან მოსულნი ვართ, საიდან მოგვიყვანა ღმერთ. და ჩვენი ლოცვები, ანუ ჩვენი გარეგანი მსახურება ძალიან ხშირად არ არის ისეთი, როგორც ქრისტიანის უნდა იყოს. იმიტომ რომ ადამიანის ლოცვა ვედრება ღვთისადმი, თხოვნა ღვთისადმი შეიძლება იყოს ისეთი, რომელიც სიმბოლურად იწოდება სხვადასხვა ადგილებში უფალთან, როცა ის იგავური სახით მეტყველებს ან პირდაპირ რაღაც რეალობას აღწერს. სიმბოლურად იწოდება ისეთ ბინძურ ცხოველად, როგორიც ღორია. აი დღეს სახარებაში გახსოვთ, აღმოვიკითხე და მე ნაწილს აღმოვიკითხავ, მე ადრეც მithქვავს ამაზე, ადრეც გამიმახვილებია ყურადღება თქვენი აი ამ საკითხზე, როგორი ტიპის ლოცვა შეიძლება არსებობდეს და აი ამ ორი ტიპის ლოცვას მე ხლა ამოგიკითხავთ. და ვიღაცა მარე ფიქროს, წინ დაუხედავად, ნაჩქარევად, ჩვენ ესე არ ლოცულობთ, მამაო, ჩვენ გვიპყრია ხელში წმინდა ლოცვები და მისის ლოცულობთ. ჩვენ მისით კი არ ლოცულობთ, რაც ხელში გვიპყრია. ჩვენ მას ვარაკრაკებთ, ხოლო ჩვენი გული თავისას შვება და თავისას ლოცულობს და ძალიან ხშირად ჩვენი გული, როცა ჩვენი ბაგეები უწმინდეს სიტყვებს ამბობენ, რომელიც ჩვენ გონებას არესმის და გულს არ ეკარება, ძალიან ხშირად ამ დროს ჩვენი გული სწორედ იმ ლოცვებით ლოცულობს, რა ლოცვებსაც ახლა მე წაგიკითხავ. ხოლო ეშმაკნი იგი ევედრებოდეს, ანუ ევედრებოდეს, ანუ ლოცულობდა. ხოლო ეშმაკნი ევედრებოდეს მას, ანუ ქრისტეს, და ეტყოდეს: უკეთ თუ განგვას ხამ ჩვენ, მიბძანე ჩვენ მისლად კოლტსა მას ღორთასა. ნახეთ ეშმაკის ლოცვა როგორია? ღორებში შეგვიშვი რა უფალ. ყველაფერი რაც დაიწერა წმინდა წერილში ჩვენ სამოძღვრებლად დაიწერა და აი ესეც ეშმაკის ეს ლოცვა, რომელიც ითხოვს ქრისტესაგან ღორში შევიდეს, იმისთვის არ დაიწერა რომ აჰა, ხედავთ ეშმაკებს როგორი ლოცვა ქონია? არ,
ეს დაიწერა იმისათვის, რომ ჩვენ ძალიან ხშირად, სწორედ ამგვარად ლოცულობთ ჩვენი გული კიდევ მეორე, როცა ჩვენი ბაგები სიწმინდეს არაკრაკებენ, იმიტომ რომ არ გვესმის ჩვენი გული ძალიან ხშირად. სწორედ აი ამ მდგომარეობაში იმყოფება და ითხოვს, ანუ ისრაფვის, ანუ ენატრება, ანუ არის იქ, რაც მხოლოდ ამ მხოლოდ ღორად შეიძლება იწოდეს და იწოდებოდეს და სხვა არაფერი. ასევე ადამიანები იმ ქალაქისა, საიდანაც ეშმაკეულები იყვნენ, ეს მათე მახარებლის მერვე თავია. მაშინ ყოველი იგი ქალაქი გამოვიდა, მთელი ქალაქი გამოვიდა, შემთხვევათ იესუის. იხილეს იგი და სხვა მახარებელი ამბობს, ეს ეშმაკეული იხილეს, როგორ იჯდა გონივრად მის ფეხებთან, მათი მოყვასი, მათი თანამოქალაქე, რომლის განკურნებას უნდა გახარებოდათ, იხილეს იგი ქრისტე, ანუ ქრისტე, და ევედრებოდეს, ანუ კვლავ ლოცულობენ. და ნახეთ რას ევედრებიან, რათა წარვიდეს საზღვართა მათთაგან. არა მამაო, ჩვენ ასეთ რამეს არ ვაკეთებთ, ვაკეთებთ და ვაკეთებთ კიდევ მეორე, როცა ჩვენი ბაგეები სადიდებელს ამბობენ, დიდებაო მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, და იგრძნობა ხოლმე როგორ როყიოთ და როგორ სწრაფად, რომ სწრაფად მოიცილოთ ეს უწმინდესი სიტყვები სახლში ლოცვისას და ტაძარში, როცა მსახურობთ. მაშინაც, როცა წირვა აღევლინება, მაშინაც თელდიკ ტაძრებში სამწუხაროდ ესე ხდება. რატომ უნდა ჩქარობდეს ადამიანი წირვისას? რატომ უნდა ჩქარობდეს ადამიანი ლოცვისას? რატომ? იმიტომ რომ მისი გული ითხოვს უფალსეუნება, წადი ჩემი საზღვრებისაგან, მე ვიღლები შენთან ყოფობით, მე არ მინდა შენთან ყოფნა, თორე გულს რომ უნდოდეს. წარმოგიდგენიათ სიჩქარე ღვთისსადიდებლებში? წარმოგიდგენიათ გულს რომ ეს უნდოდეს, გული რომ ტკბებოდეს, თაფლზე უტკბესი რომ იყოს ეს სიტყვები მისთვის? წარმოგიდგენიათ გული ესეთ მდგომარეობაში რომ იყოს ბაგეები, როგორ მოიქცეოდნენ? ამიტომ ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რაც დღეს ამოვიკითხეთ, არ დაგვავიწყდეს არასოდეს. და ყოველთვის დავაკვირდეთ საკუთარ თავს, მღვიძარება რო ქვია, და ეს მღვიძარება მუდმივი უნდა იყოს ჩვენთვის ძილის დროსაც. ძილის დროს რო ცოდვას ჩადის ადამიანი, ხო ცოდვა თითვლებ. რატომ? იმიტომ რომ მღვიძარება, ეს არის სულის მდგომარეობა, რომელსაც ღმერთთან მყოფობის მდგომარეობა ქვია, და ის ყოველთვის მღვიძარებაშია, სხეულს თუნდაც ეძინოს. ღორის სიმბოლიკა წეღანას გითხარით, უცხო არ არის. არ არის უცხო. გახსოვთ, უძღების შვილი მიდის მამის, იმის მაგრად რომ მამის სახში ყოფილიყო, ღორების მწყემსი ხდება და ღორების საჭმელი ენატრება, და ღორების საჭმელსაც არავინ არ აძლევს მას. გახსოვთ ქრისტეს სიტყვებით, ნუ დაუყრით მარგალით ძაღლს და ღორს, კვლავ ღორი. ღორი როგორც ძაღლთან ერთად ურწმუნოების სიმბოლო. პეტრე მოციქულის სიტყვები: ჯობდა არ გამბანილიყავით, ნათლისღებას მიანიშნებს და ამ ჩვენს მეორე ჩობას და განწმენდას, ვიდრე ის რომ განიბანენით და კვლავ ძველ ცხოვრებას მიუბრუნდით, და ასე დროს ემსგავსებით ძაღლს, რომელიც თავის ნარწყევს მიუბრუნდება, და ღორს, რომელიც კვლავ წუმპეში გაგორდება, კვლავ ღორი. ასე რომ ეს ცხოველი, რომელსაც რას ვერჩით, კაცმარო თქვას, არის თავისთვის არსებობს და ჩვენთვის ხორცის მასას აგროვებს. სინამდვილეში მართლა ჩვეულებრივი ცხოველია, მაგრამ სახეთ მოცემულია ღვთისაგან იმისათვის, რომ თან შინაური ცხოველია, მაგრამ უჩვეულო ჩვენ თვალწინ არის იმისათვის, რომ ჩვენ ბევრ რაღაცაში სამწუხაროდ თუ არასწორად ცხოვრობ, ძალიან ხშირად ვგავართ ხოლმე მას. აქ თუ არა მნიშვნელობა ღორისათვის ღმერთი არის თუ არა? კითხვა რო დავსვა. აი ღორისათვის მნიშვნელოვანია ის, ღმერთი არის თუ არა. მესე მგონია რომ ღორისათვის სულ ერთია, ღმერთი არის თუ არა, იმიტომ რომ ღმერთი არის თუ არ არის მისი ცხოვრების კრედო. არის წუმპეში წოლა და სიამოვნებისაგან ღრუტუნი. ხორცის მასის დაგროვება და დამთავრდა, მეტი არაფერი. ღორის ფუნქცია არ შეიცვლება ღმერთი იმის და მიხედვით, ღმერთი იქნება თუ არ იქნება, ამიტომ ღორისთვის სულ ერთია, ღმერთი არის თუ არა. ეხლა ადამიანზე გადმოვიდეთ.
აი ღორივით მაცხოვრებელი რას ნიშნავს? ადამიანი, რომელიც მხოლოდ ჰედონისტური მიდრეკილებებით არსებობს და იკვებება, რომელიც მხოლოდ ხორცის ცხოვრებით ცხოვრობს, ანუ იმ კანონით, რომელიც გაბატონებულია მსოფლიოში, ერთ-ერთი კანონი გახსოვთ, სიამოვნების მოყვარეობა არის ერთ-ერთი უმძლავრესი კანონი, ვითარც დაცემული კაცობრიობა არსებობს. თუ ადამიანი ამგვარი ცხოვრებით, ეს ყველას გჭირს თავისთავად ცხადია, მაგრამ თუ ადამიანის კრედოს გახდა, ადამიანი მაშინ ღორივით ცხოვრობს. და ესეთებზე ამბობს ის უფალი იგავური სახით, ნუ დაუყრისო, ნაუყრითო მარგალიც და კვლავ, ესე იგი, იმ ღორს დაემსგავსებით, რომელიც წუმპეში, კვლავ წუმპეში გაგორდებაო, აი ასეთ შემთხვევაზეა ლაპარაკი. არა იმაზე, რომ ოთხ ფეხზე დგება ადამიანი და ღრუტუნს იწყებს, არამედ იმ მდგომარეობას, როცა ადამიანის ცხოვრების კრედო არის სიამოვნების მოყვარეობა. ასე რომ, თუ ღორისთვის სულ ერთია, ღმერთი არის თუ არ არის, ხო კითხვა რა დავსვათ სხვანაირად. ღორივით მაცხოვრებელი ადამიანისათვის არის თუ არა სულ ერთი ღმერთი არის თუ არა? მე უცებ შეიძლება ადამიანმა მკვეთრად ესა სწრაფად თუ არ დაფიქრება თქვას, რომ ხო, ესე იგი, ღორი თუ ღორისთვის სულ ერთია, მაშინ ღორივით მაცხოვრებელი ადამიანისათვისაც სულ ერთია, მაგრამ არა. ღორივით მაცხოვრებელი ადამიანისათვის სულ ერთი არ არის ღმერთი არის თუ არა? მას სურს, რომ ღმერთი არიყოს. იმიტომ რომ მისი არჩევანი ღორივით ცხოვრება. გახსოვთ ფსალმუნის სიტყვები. თქვა უგუნურმა გულსაშინათვისა, არ არისო ღმერთი. მე ხშირად მითქვავს, ეს უგუნურება ნიშნავს უზნეობიდან გამომდინარე უგუნურობას. და საერთოდ უზნეობა არის კიდევაც უგუნურობა. უზნეობა არის უგუნურობათა შორის, ანუ სისულელეთა შორის ყველაზე დიდი სისულე, უზნეო ცხოვრება, რასაც ახლა გვიქადაგებენ თანამედროვე მსოფლიოს არქიტექტორები, რომ ვიყოთ უზნეონი. გვიქადაგებენ, რომ ეს არის ნორმა, რომ ჩვენ შვილები ამგვარად უნდა აღზარდოთ. მთელ რიგ ქვეყნებში უკვე შვილებს, მშობლებს არაძლევენ საშუალებას შვილების ზნეობრივი აღზრდისა. და თუ მშობელი გააპროტესტებს და ჩაერევა, მას შვილს ჩამოართმევენ. რატომ ნეტარ? იმიტომ რომ ამ სოფლიო არქიტექტორების უკან თავად ხორცშესხმული სატანა დგას, რომელიც მარე გამოჩდება ანტიქრისტეს სახით. და მის ერთადერთი მიზანია არა შენი უზნეობა, ის არც სულაც არ დარდება, მას შენი სული უნდა. სატანა, როგორც ძალიან ხატოვნად და სიმბოლურად ამბობს დიდებული მწერალი კლაივ ლუისი, სატანა იკვებება ადამიანის სულის ენერგიით. და მას ეს სულს, რაც მეც სულს მიიღებს, უფრო მეტად იკვებება, უფრო მეტად განცხრომაშია თავისი ბოროტი განცხრომით. ამიტომ უზნეობათა შორის ყველაზე დიდი უზნეობა არის, უფრო სწორედ სისულელეთა შორის ყველაზე დიდი სისულელი არის უზნეობა. და თუ უზნეობის საზომი სწორედ ეს არის, რომ ადამიანი ხორცის ცხოვრებით ცხოვრობს, მაშინ თავისთავად ცხადია, ღორივით მაცხოვრებელ ადამიანს არ სურს, რომ ღმერთი იყოს. და იგი ამტკიცებს, და არამარტო ამტკიცებს, არამედ მას უხარია, რომ თავის თავს დაუმტკიცა, რომ ღმერთი არ არის. და ასევე უხარია, რომ სხვასაც დააჯეროს. ამიტომაც წერია ფსალმუნებში, როდის თქვა უგუნურმა გულსაშინათვისა, და ეს უგუნური, მე შემთხვევით არ მომბობ, რომ უზნეობიდან გამომდინარე უგუნურება, ეს ტექსტუალური ანალიზის შედეგად ვჯელობენ წინ ამამები ორიგინალი ენაში, ებრაულ ორიგინალში ეს ფსალმუნებია. უგუნური ამ შემთხვევაში ისეთ კონტექსტშია, ისეთი სიტყვაა გამოყენებული, რომელიც სწორედ უზნეობიდან გამომდინარე უგუნურობას ნიშნავს და არა უბრალოდ სისულელეს. და თქვაო, გულსაშინათვისა არ არისო ღმერთი. ჩვენ ყველანი ადამიანები ვართ და ერთი ბუნება გვაქვს. ეს ერთი ბუნება ბევრ რამეში ერთნაირად ავლენს საკუთარ თავს. და ერთ-ერთი რაშიც ის ერთნაირად საკუთარ თავს ავლენს, იმის და მიუხედავად, რომელი საუკუნის მაცხოვრებელი ვართ, 21 საუკუნისა თუ წინა საუკუნეებისა, და ხშირად გვიკიშინებენ ხოლმე, ეხლა სხვა დროა. როგორც ქრისტე ეუბნება მათ მკვლელებს, ეხლა თქვენი დროა, გეციმანის ბაღში ეუბნება, თუ არ ვცდები, ეხლა თქვენი დროა. და ეს ადამიანები, უღმერთოები 21 საუკუნის ამბობენ, ეხლა სხვა დროა, და გულისხმობენ, რომ ეხლა ჩვენი დროა. დიახაც, ეხლა მათი დროა.
მაგრამ ეს მათი დრო მხოლოდ მათ ცნობიერებაში არსებობს სინამდვილეში. ეხლა ზუსტად იგივე დროა, რა დროსაც ქრისტე ცხოვრობდა, შემდგომში ან მანამდე. და ადამიდან მოყოლებული ზუსტად ერთ იგივე დროა ყველა იმ მთავარში და ყველა ეს მთავარი ბლინდება კიდე იმაში, რომ ჩვენ ადამიანები ერთნაირები ვართ და ერთნაირად ვავლენ საკუთარ თავს ძირითად საკითხებში. Და კერძოდ იმაში, რომ ჩვენ ერთნაირად ვიბადები ზუსტად დედის წიაღიდან. შიშველ ტიტველნი, არაფრის მქონენი, არანაირი ღირსების მატარებელნი, მხოლოდ ერთი ღირებულება გვაქვს და ეს ღირებულება არის ის, რომ ჩვენ ღვთის ხატნი ვარ. ადამიანი კიდევ ვიმეორებ, რომ იბადება არაფერი ღირსება არ აქვს, ვერაფრით ვერ დაიკვეხნის, მას არანაირი სიკეთე ცხოვრებაში არ ჩაუდენია, არც ბოროტება არ ჩაუდენია, არაფერი არ აღუშენებია, არაფერი არაფერში არ გამოვლენილა მისი ადამიანური საოცარი პოტენცია, მაგრამ აქ ღირებულება, ეს ღირებულება კიდევ ვიმეორებ, არის ღვთის ხატობა. აი ამით დავიბადენ თითოეული ჩვენთაგანი, ამით ჩვენ ერთმანეთს გავართ, თითოეული ჩვენთაგანი გავს ერთმანეთს, მეც ღვთის ხატი ვარ შენც, და ეს ჩვენი მთავარი ღირებულება და ეს საოცარი ღირებულება. და მეორე მთავარი რაც ასევე ზუსტად ერთნაირია თითოეული ჩვენთაგანისათვის, იმიტომ რომ ჩვენ ერთდაიგივე ბუნება გვაქვს, ჩვენ ყველანი მოვკვდებით. დადგება წამი, როცა ჩვენ ყველანი ჰორიზონტალურ მდგომარეობას მივიღებთ და ყველანი დადებულები ვიქნებით და ყველანი საფლავში ჩავესვენებით. ჩვენც, ჩვენი შვილებით, ჩვენი შვილიშვილებით, იმათი შვილებით, ყველანი, აბსოლუტურად ყველანი, დადგება ეს წამი აუცილებლად და ჩვენ ეს არ გვახსოვს. და ეს ამავე დროს არის ყველაზე მნიშვნელოვანი დაბადების შემდგომ და დაბადებასთან ერთად. ამითაც ჩვენ ერთმანეთს გავართ. და რადგან ის, რასაც ჩვენი სიკვდილი ქვია სინამდვილეში, არის გარდაცვალება, და რადგან ჩვენ ღვთის ხატნი ვართ, რომელიც საკუთარ თავში მარადისობას ვატარებთ, ამიტომ და მხოლოდ ამიტომ თითოეული ჩვენთაგანის სიკვდილი, რომელიც არის გარდაცვალება, არის ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი ჩვენ ცხოვრებაში დაბადებასთან ერთად. და აი გამოიკვეთა ორი მნიშვნელოვანი რამ ჩვენ ცხოვრებაში: დაბადება და გარდაცვალება. გინდა 100 წელი იცოცხლე, გინდა 80, გინდა 25, არა აქვს მნიშვნელობა. თავარი ეს ორი წერტილია: დაბადება და გარდაცვალება. ადამიანი იტყვის, როგორ არა აქვს მნიშვნელობა იმის შუაში, ხო რამდენ რამეს ვაკეთებდი, უყვართ ხოლმე, თუ დიდ ხანი ვიცოცხლე, ბევრ სიკეთეს ვაკეთებ, თუ ცოტა ხანი ცოტა სიკეთეს ვაკეთებ. ქრისტეს სიტყვები გაგვახსენდა: ჩემს გარეშე არანაირი სიკეთების გაკეთება არ ძალდით. შუაში რა არის? ეს იმდენად მეორე ხარისხოვანი. მე 52 წლისაო, ვიღაცა 70-ის არის, ვიღაცა უფრო მეტის, ვიღაცა ახალგაზრდა. მნიშვნელოვანია ის, რომ დავიბადეთ იმ ღირებულებით, რასაც ღვთის ხატობა ქვია, და მნიშვნელობა ექნება იმას, როგორ გარდავიცვლებით. და შუაში კიდევ ვიმეორებ, არაფერს მნიშვნელობა არ აქვს. ადამიანი მაინც დაეჭვდება, როგორ არა აქვს, როგორ არის ეს ყველაფერი მეორე ხარისხოვანი. ჩვენ ცხოვრებაში უამრავ რამეს ვაკეთებთ, უამრავ რამეს ჩავდივართ. ჩვენი ცხოვრება წარმატებებისა და წარუმატებლობის ერთობლიობა, და ჩვენ გვიხარია ჩვენი შვილების წარმატებები, ჩვენი ახლობლების. რა წარმატებებზეა ხოლმე ლაპარაკი? ამ ქვეყნიურზე: სწავლა, განათლება, თანამდებობა, მატერიალური დოვლათი, ჯანმრთელობა, პოპულარობა. აი თუ ადამ ჩემმა შვილმა თუ და მე თუ ამას მივაღწია, ესე იგი მე წარმატებული ადამიანი. ხოლო თუ ამას ვერ მივაღწია, წარუმატებელი ადამიანი. თანამდებობა, ფული, ჯანმრთელობა, პოპულარობა. ადამიანი რო გარდაცვლილი დევს და საფლავში ჩადებენ, მე გეკითხებით, ამ ყველაფერს აქვს თუ არა მნიშვნელობა მარადისობის თვალსაზრისით? დაგეღიმებათ გულში, რა მნიშვნელობა აქვს? არც არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. რამდენი კაცი გიკრავდა ტაშს, რა ფული ქედო ჯიბეში, რა საჭმელს ჭამდი, როგორი ფილტვები და როგორი კუჭნაწლავი უკაცრავად, როგორი ღვიძლი და როგორი გული და როგორი ძვლების სისტემა აქვს? სასაცილო არ არის. არაფერს ამას მნიშვნელობა არ აქვს. არც წარუმატებლობას, ქშიოდა, წყუროდა, ავათიყავი,
ტაშკი არ გიკრავდნენ პირიხით, ანღურს გირტყავდნენ და დაგცინოდნენ. არც ამას არ აქვს მნიშვნელობა, არაფერს მნიშვნელობა. აბა რას აქვს მაშინ მნიშვნელობა? იმ ღირებულებებს, რომელიც ადამიანისათვის ყველაზე მთავარი ღირებულებები უნდა იყოს. რა ღირებულებები არსებობს ამ სამყაროში? პირველი ღმერთი, მარადიული სიცოცხლე, სიყვარული, ყოველგვარი სიკეთე. ადამიანი როგორც ღვთის ხატი, ღირებულება როგორც გითხარი თავიდან, აი ღირებულება, ღირებულება. და აბა ადამიანური ღირსება, ადამიანი იკითხავს, როგორ ამ შუაში ჩემი ღირსება საწავიდა, შენი ღირსება ერთადერთია. ის ღირებულება, რომელიც შენ ქონდა, რომელიც მოგეცა უმთავრესი ღირებულებიდან, ღმერთიდან, მარადისობიდან, სიცოცხლიდან, ყოველგვარი სიკეთიდან, სიყვარულიდან, რომ მოგეცა უხვად ეს ღირებულება, რომ ღვთის ხატი ხარ, შენი ღირსება მხოლოდ ერთადერთია, რომ მას მიემსგავსო და ღვთის ხატობიდან ღვთის მსგავსებამდე აღიწი. და ხო ხვდებით, იმისათვის რომ ღვთის მსგავსი გახდე, საჭიროა არა თანამდებობა, არა ბევრი ფული, არა ჯანმრთელობა, არა პოპულარობა, არა ამ ქვეყნიური წარმატებული საქმეები, თუნდაც სამშობლო, თუნდაც სამშობლოს მსახურება და თუნდაც ქველმოქმედება, არამედ ერთადერთი რა, ქრისტეს უნდა დაემსგავსო. სხვა ღირებულება ადამიანო შენ არა გაქვს? როდესაც ჩვენ ცხოვრებას უყურებთ და როდესაც აი ცხოველი კვლავ გვახსენდება, უნდა კარგად დავიმახსოვროთ მე ჩემ თავს ვეუბნები. თუ ჩემი ღირებულებიდან ღირსებას არ მოვიპოვებ და თუ ღვთის ხატობიდან, ღვთის მსგავსებისაკენ არ ვივლი მთელი ჩემი არსებით და მთელი ჩემი შემოქმედებითი ენერგია, რომელიც ამას სოფლის წარმატებებს მოვახმარე, არ გადაერთვება იქითკენ, რომ მთელი ჩემი შემოქმედებითი ენერგია იმას მოვახმარო, რომ ღვთის მსგავს არსებად გადავიქცე, ძალიან შორს ვერ წავალ იმ ცხოველიდან, რომელსაც უფალი ამბობს, ნუ დაუყრითო მაგას მარგალიტს. არა და მარგალიტების ცვენაში ვარ, იმიტომ რომ ეკლესიაში ვიმყოფები და ღვთის სიტყვა მესმის მუდამ. მე არ მინდა ვიღაცა მიფიქროს, რომ რა, ესე იგი ამ ცხოვრებაში პირი ავიკრა და მოუკვდეთ. არა, იცით, კაი მთქმელს უნდა მეთქვა, რომელი კაი მთქმელი მე ვარ, მაგრამ კაი სიტყვას, კაი გამგონი უნდა, სიტყვა ხო ჩემი არ არის. ახ ლაპარაკი არა იმაზეა, რომ დროზე ადრე თავი მოიკლა, ეს პირიქით ცოდვაც არის, ან ზარმაცი იყო, ესეც ცოდვა არის, ან იყო ამ სოფელში და ამ სოფლისათვის არ აიზრუნო, ესეც ცოდვა არის. რო გთხოვრო ლურსმანი მიაჭედეო და ეს ხომ თავარი არ არისო და არ მიაჭედე, სახს რომ არ დაალაგე, შვილოს რომ არ გააჩენ, ცუდი მასწავლებელი რო იქნები, ცუდი ინჟინერი რო იქნები, სამშობლო რო არ გეყო, ამაში კი არ არის საქმე. ეს ყველაფერი ჩვენი ხორცის საკეთებელია და გვევალება, ჩვენი ვალდებულებაა. უფალი ამაზე გვეუბნება სწორედ, რომ ჰე, შენი მოვალეობებია და უნდა აკეთო. აბა რა, ოღონ ამისთვის ჩემგან მადლობა არ გეკუთვნისო, უნდა აკეთო, უნდა აკეთო ამ ქვეყნიური საქმე, მაგრამ გახსოვდეს, რომ ამისთვის მადლობა არ გეკუთვნის ღმერთისაგან. ეს შენი ვალდებულება, შენი მოვალეობა. მადლობა თუ გვეკუთვნის, სასაცილოა ღმერთისგან მადლობა, მაგრამ თუ გვეკუთვნის მხოლოდ ერთი რამის გამო, რომ აი როცა შენი ხელები ამ ყოველივეს ამ სოფელში ნივთებდნენ, როგორც წმინდა წერილში წერია ფსალმუნებში, ანუ იქმოდნენ და აკეთებდნენ რაღაც საქმეები, გამოგდიოდა აი ამ მოვალეობების აღსრულების მიღმა, რომელსაც შენი გარეგანი ბუნება აკეთებდა, შენი მთელი შინაგანი სამყარო იმისკენ იყო მომართული, რომ ქრისტეს მიმსგავსებოდა. აი ის არის ჩვენი თავარი საკეთებელი. ხოლო ეს გარკვეულ საფეხურებად შეიძლება აღვიქვათ, ჩვენი მოვალეობის აღსრულება გარკვეულ საფეხურებად, რომ მერე იქ ზემოთ აღსვლისას სინდისი არ გწვავდეს, რომ იქ მშიერი არ დააპურეო, იქ შვილს არ მიხედეო, იქ ლურსმანი სწორედ არ ჩააჭედეო და იქ კარგად არ დაალაგეო, იქ სამშობლო საქმე არ გააკეთეო, სინდისი არ გწვავდეს და ხელს არ გიშლიდეს. შენი ვალი მოსახდელი მოიხადო აქ, რომ მერე საქმე, თავარი საქმე აკეთო და პარალელურად აკეთო.
ებრაელთა მიმართ ეპისტოლედან 13-ე თავი დღესაც აღმოგვიკითხა დიაკონმა. მოიხსენენით წინამძღვარნიგი თქვენი, რომელიც გეტყოდეს თქვენ თქვენ სიტყვათა მათ ღმრთისათ. და ხედვიდეთ გამოსვლასა მას ცხოვრებისა მათისას. ანუ ხედავდეთ, გესმოდეთ მათი სიტყვა აქ დღეს ხსენება იცით პირველი მსოფლიო ექვსი მსოფლიო საეკლესიო კრების მონაწილე მამათა და აქედან გამომდინარე იკითხება ეს ეპისტოლე ებრაელთა მიმართ და წმინდა პავლე მოციქული გვეუბნება რომ ჩვენი თქვენს წინამძღვრებს ანუ ვინ ჩვენ გვასწავლიან ჩვენს წმინდა მამებს რომელთა ხსენებაც არის დღეს და იმ უამრავ წმინდას რომელიც ეკლესიაში მოღვაწეობდნენ და დაგვიტოვეს თავიანთი სწავლება მათ ესე იგი მათ სიტყვას უსმენდითო ხედავდით როგორ ცხოვრობდნენ და მათ სარწმუნოებას ბაძავდით და რისთვის არის ეს საჭირო და მე თავარს გვეუბნება იმ თავარს რომელიც კიდევ ვიმეორებ არ ჩვენს იმ განწყობას რომ 21 საუკუნის ადამიანები ვართ აფექტალებს და აქარწყლებს იმიტომ ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს და რატომ იესო ქრისტე გუში და დღეს იგი თავადი არს უკუნისამდე ქრისტე არ იცვლება და მე ქრისტეს უნდა მიუბაძო და მივემსგავსო რომელ საუკუნეში არ უნდა მსახურებ და იგი უცვლელია როგორიც არის დღეს ისეთი იყო გუშინ წინ და ასე შემდეგ იესო რაითა წმინდა ხოს თვისითა სისხლითა ერი გარეშე პჭეთა ივნო ანუ მი ჯვარცმაზია გარე ქალაქის პჭე ქალაქის გარეთ ივნო ქალაქის გარეთ დაღვარა სისხლი რომ ერი წმინდა ხოს ანუ ჩვენ განგწმინდა და ჩვენც ნახე და აი აქ საოცარი სიტყვები პავლე მოციქულის რომელიც მე ადრეც მithქვავს თქვენთვის აწუკვე განვიდეთ მისა გარე ბანაკსა მას და ყვედრება იგი მისი მოვიღოთ ანუ ჩვენც მასთან ერთად განვიდეთ განვიდეთ აი შინაგანად აქ ფიზიკურ განსვლაზე არ არის თუმცა მონოზონი ფიზიკურად გადის თუმცა მონოზონი ფიზიკურთან ერთად თუ გულითაც არ გავიდა და გულით ისა ამ სოფლის მოტრფიალე დარჩა ფიზიკურად სადაც გინდა იქ წავიდეს თავი შინაგანი მდგომარეობა ხოლო ისინი ვინ ჩვენ ვერ გავდივართ ან ჯერ ვერ გავდივართ ჩვენი გულის მდგომარეობით უნდა გავიდეთ და საწავიდეთ ქრისტესთან წავიდეთ შეუდგები ქრისტესა ნათლისღებისას შეუდგები შედგომილ ხარ ანუ გაყოლ უკვე მისი მიმდევარი ხარ შედგომილ ვარ და ყვედრება არ და გავყვეთ არა ისე არა მსუბუქად არა იმ ვარდისფერი ქრისტიანობით არამედ ისე გომხურვალეთ და ისე ერთგულად რომ ის ყვედრება ის ფურთხება ის ცემა ის შეურაცხყოფა ის ცინიზმი ის სიძულვილი რაც მას აქვს ჩემზეც გადმოვიდეს რო ყოდრება იმისი მოვიღოთ, რამე თუ არა მაქვს ჩვენ ახა საყოფელად ქალაქი, როგორ გვავიწყდება ეს? არა გვაქვს ჩვენ აქ საცხოვრებელი ქალაქი. როგორ არ არის აქ ჩვენი სამყოფელი? როგორ გვავიწყდება ეს? არამედ მერმესა მას ვეძიებთ. მარადულს ვეძებთ. ჩვენ ზეცის მოქალაქენი ვარ სხვა ადგილას პავლე მოციქული ამბობს. და თუ ადამიანი ესე ფიქრობს, ესე ცხოვრობს, რა ناقობს იღებს? ანუ რაში ვლინდება მისი ესეთი ცხოვრება? ამისთვის შევწირავთ სხერპსა ქებისასა მარადის ღმრთისა. ანუ ღვთისადიდებელი, ყველაზე უმაღლესი სხერპლი, როცა მთელი შენი არსებით უანგაროდ ღმერთს ადიდებ. ესე იგი არს ناقობსა ბაგეთა და აღსარებასა სახელსა მისისას. ანუ ლოცვაზე საუბრობს. მე მინდა დღევანდელი სახარებიდან ასევე დღევანდელ სახარებაში ამოკითხული იქნა მე ხშირად მიხსენებია იოანეს 17-ე თავია ეს სამღვდელმთავრო ლოცვა როცა ქრისტე ლოცულობს ჩვენთვის ქრისტე ლოცულობს ჩვენთვის ჯვარცმის წინ და მე მინდა რომ რამდენიმე მუხლი აქედან წაგიკითხოთ რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რითაც აი ეს ჩვენი როგორ ზრუნავს ჩვენზე ქრისტე, როცა ჩვენ ამ გზას ავირჩევთ, როცა ჩვენ ამ გზაზე დავდგებით, როცა ჩვენ უარს ვიტყვით იმ მეორე ხარისხოვანზე. როცა მთელი ჩვენი არსება უარს იტყვის ცხოველურ ცხოვრებაზე.
და მთელი არსებით ვეცდებით, რომ ჩვენი ღირსება მოვიპოვოთ, რასაც ღვთის მსგავსება ქვია. ამას იტყო და იესუ, ეს მეჩვიდმეტე თავი ევანესი, და აღიხილნა თვალნითვისი ზეცად და ჩვენთვის ლოცულობ, ჩვენს გასაგებად, რომ ჩვენ იმედი გქონდეს. უფალი ამას გულში იტყოდა, უფალი ამას ჩვენ არ გაგვაგებინებდა. თავად ღმერთია და არ დაჭირდებოდა ამის თქმა, ჩვენთვის გასაგებად ამბობს, რომ არ გვეგონოს, რომ ჩვენ მიტოვებულები ვართ. ამას იტყოდა იესუ და აღიხილნა თვალნითვისი თვისნი ზეცად და თქვა: მამაო, მოიწია ჟამი ჩემი, ადიდე ძე შენი, რათა ძემანცა შენ მან გადიდოს შენ. ვითარცა ესე, მოეც მას ხელმწიფება ყოველთა ხორციელთა, რათა ყოველი, რომელი მოეც მას, ანუ მიეც მას, მისცეს მათ ცხოვრება საუკუნო. შენ თუ აღიარებ, რომ ქრისტესი ხარ, მაშინ იცოდე, რომ უფალი შენთვის ლოცულობს, რომ შენ მარადიული ცხოვრება გქონდეს. და ესე არ ცხოვრება, და განმარტავს მერე, რა არის ცხოვრება მარადიული. და ესე არ ცხოვრება საუკუნო, რათა გიცოდიან შენ მხოლო ჭეშმარიტი ღმერთი და რომელი მოავლინე იესუ ქრისტე. და არღარა ვარმე, ამონარიდებს კითხულობ, და არღარა ვარმე სოფელსა ამას, და ესენი სოფელსა შინაარია, და მე შენ და მოვალ მამაო, წმინდაო, და დაიცვენ ესენი სახელითა შენით, რომელნი მომცენ მე, რაითა იყვნენ ერთობით ვითარცა ჩვენ. ჩვენთვის ლოცულობს, რომ უფალმა დაგვიცვას და უფლის დაცვის ერთ-ერთი ნაყოფი, რომ უფლის მფარველობაში ვართ, არის ჩვენი ერთობა. ძალიან ხშირად ჩვენ ვართ რა ეგოისტები, ვიწყებთ რა ეკლესიურ ცხოვრებას, ჩვენ ვრჩებით ეგოისტებად და ვერ ვგუობთ ერთობას სულიერ დაძმებთან. რას ნიშნავს სულიერ დაძმებთან ერთობა? ერთი სულისანი უნდა გავხდეთ. ეს ნიშნავს იმას, რომ აი მე ადრე გითხარით მაგალითი მუსიკის მოსმენისა. ერთ მუსიკას უნდა უსმენდეთ და ამ ერთი მუსიკის მოსმენა ერთნაირად გვსიამოვნებდეს. და ამ ერთი მუსიკის მოსმენისას დაახლოებით ერთნაირი განცდები უნდა გქონდეს და ერთმანეთს ამ მუსიკის აღქმაში და შემდეგ გაგებასა და განმარტებაში ერთმანეთს უსიტყვოდ უგებდეთ. ერთნაირად უნდა ვხედავდეთ ქრისტეს. ერთნაირად ძვირფასი უნდა იყოს იგი ჩვენთვის. ერთნაირად უნდა მივისწრაფოდეთ მისკენ. და ის ყველაფერი ერთსულობას განაპირობებს, ჩვენსა და ერთობას განაპირობებს. ეს აღმოფხურის ჩვენ შორის ეჭვებს უსიყვარულობას, გაუტანლობას, სიძულვილს, ბოღმას, განკითხვას, ზემოდან ყურებას. საცოდავი ადამიანი, რომელიც თავის დაძმას ზემოდან უყურებს, იმაში ქრისტეს სული არ არის. იმიტომ რომ ქრისტეს ზემოდან არავის არ უყურებდა. ესეც გაითვალისწინეთ. და მისცენ მათ სიტყვანი შენი, და სოფელმან მოიძულა იგინი. თქვენზე ალაპარაკი. სოფელმან მოიძულა იგინი, რამე თუ არა არიან სოფლისა ამის საგანი, ვითარცა მე არა ვარ სოფლისა ამის საგანი. სოფლის საგანი არა არიან, ვითარცა მე არა სოფლის საგანი ვარ. ვითარცა მომავლინე მე სოფლად, მეცა წარვავლინებ მათ სოფლად. ნახეთ, ჯერ ერთი ის, რომ ჩვენ თუ ქრისტესნი ვართ, უნდა მზად ვიყოთ ამა სოფლის რეაქციისათვის ჩვენს მიმართ. და მეორე, დავალება, კიდე ერთხელ ვიმეორებ, ეს დავალება ჩვენ გვეკუთვნის თითოეულ ჩვენთაგანს. როგორც მე მომავლინე, მე წარვავლენ, თითოეული თქვენთაგანი მოციქულია ამ სოფელში ქრისტესი თქვენი ცხოვრების წესით უპირველეს ყოვლისა. არამადა რომ არ გვეგონოს, რომ მარტო მოციქულებს ესაუბრება, და არა ამათვის ხოლო კითხავ, არამედ ყოველთათვის, რომელთა რწმენეს სიტყვითა მათითა ჩემ დამომართ, ანუ ჩვენზეა საუბარი.
რათა ყოველნი ერთ იყვნენ, ვითარცა შენ მამაო, ჩემდამო და მე შენდამ, ისევ ერთობაზეა. რათა იგინიცა ჩვენ შორის ერთ იყვნენ, ყოლავ ერთობაზეა საუბარი, სამჯერ თავის სიტყვაში ამბობს ჩვენს ერთობაზე. და ეკლესია არის ამ ერთობის სკოლა, როცა ჩვენ ერთდაიგივე ქრისტეს ხორცითა და სისხლით ვერთიანდები და ერთდაიგივე სულიწმინდის მადლით ვერთიანდები. რათა სოფელს არ წმენეს და ჩვენი ერთობა არის მაგალითი სოფლისათვის. ჩვენი სიყვარული ერთმანეთისათვის, ჩვენი ერთგულება ერთმანეთისათვის არის მაგალითი სოფლისათვის. რათა სოფელს არ წმენეს, რამე თუ შენ მომავლინე მე. და მე დიდებაი, რომელი მომეც მივცე მათ. რათა იყვნენ ერთ, ვითარ კიდევ მეოთხედ ამბობს, ერთ, ვითარცა ჩვენ ერთ ვართ. აი მის მერე. როდესაც ადამიანს აქვს აი ეს განწყობა, რომ ეს მასა, ნასისფერი მასა, ხელს მიშლია, ნახთ ხომ მე ახალმოსულებს ხშირად, მე ხალხსაც ბევრი ხალხი აიქ ვერ ვდგები. კი, თუ ხმაურია და თუ არ არის სწრაფვა ღვთისაკენ გასაგებია, მაგრამ აი შენ შიგნით ჩაიხედე, თუ აი ავტობუსში რო ხარ, ავტობუსში, სიცხეში, ოფლიან ავტობუსში რო ხარ და ეს განწყობა რა გქო, ყველა გაიწიოს, თუ ეს განწყობა აქა გაქ, არა ხარ ქრისტიანი. არა ხარ ქრისტიანი. ოთხჯერ ამბობს ზედიზე, ერთნი იყვნენო და შენ ამბობ, რომ არ მინდა და არა ხარ ქრისტიანი. არანაირი გამართლება არა, ცუდები არიან. როცა ფიქრობ, რომ ყველარი ცუდია, შენ უარესი ხარ. მამაო, რომელი ესენი მომცენ მემნებავს, რათა სადაც ამე ვიყო, იგინიცა ჩემთანა იყვნენ, განა ეს ერთობა არ არის? რათა ხედვიდნენ დიდებასა ჩემსა, ერთად ხედავთ მის დიდებას, რომელი მომეც მე, რამე თუ შემიყვარე მე უწინარეს სოფლისა დაბადების. იცით, ავიცი, ღორებით დავიწყეთ და სადავედით. დღეს მაინდამაინც ფიქრობდი, რომ მხოლოდ ჩვენს დაცემულ ბუნებაზე გვესაუბრა, მაგრამ არ გამომივიდა, იმიტომ რომ დაცემული ბუნების ხედვაც იმიტომ გვეძლევა, რომ გამოფხიზლდეთ და ზემოთ ავიხედოთ. და მე ვფიქრობ, რომ თითოეული ჩვენთაგანი აქ იმიტომ არის, რომ ეს ამის სურვილი აქვს. ამის სურვილი რო არ იყოს, თქვენ აქ არ იქნებოდით. მე ამის იმედი მაქვს და აი ეს ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ ერთმანეთს ვასწავლით. თქვენ ვერ წარმოედგენთ, რამდენჯერ მისწავლია მე თქვენგან. ალბათ თქვენ ჩემგან და მოძღვრებისაგან. ჩვენ ერთმანეთსაგან ვსწავლობთ. ოღონ საჭიროა, რომ მეტი გულისხმიერება გქონდეს და არასოდეს დაგვავიწყდეს. აქ რისთვის ვართ და ვის წინაშე ვდგავარ? ვის წინაშე ვდგავართ და ვის წინაშე ვლოცულობთ? მე მინდა წაგიკითხოთ ამონარიდი. უბრალოდ მოდი ერთად ვილოცოთ თქვენ გულში და მე ხმამაღლა ვიტყვი. იმ ლოცვით, რომელიც არის ერთ-ერთი საიდუმლო ლოცვა, როცა უკვე ევქარისტიის კანონი ძირითადი ლიტურგია დაწყებულია და ძალიან მალე უკვე იქნება ის სიტყვები მიიღე და ჭამეთ, ასევე ძლევისა, გალობისა, მგალობელნი, მხმობელი, მღაღადებელი და მეტყველნი. აი ამ მანამდე არის საიდუმლო ლოცვა, რომელიც არის ძალიან დიდებული და რომელიც მე ვფიქრობ კიდევ ერთხელ დაგვანახებს, ვის წინაშე ვდგავართ და ვის წინაშე ვლოცულობთ, ვისნი ვართ და ვის უნდა მივემსგავსოთ. აი ესე ებედრება ღვთელი ამ დროს უფალს. სამწუხაროდ ეს სიტყვები თქვენ კარგად არ გესმით, თუმცა მე ვცდილობ ხმამაღლა ვიკითხო. ხშირად მიფიქრია ხოლმე, რომ ხوارჯობი ამ დროს გალობლებმა თავის არ გაწელონ, გალობა მოკლეთ თქვან, რომ ეს სიტყვები კიდევ უფრო კარგად გესმოდეთ ხოლმე და სხვა მრავალი, რომელიც საიდუმლო ლოცვებში არის. მე ვეცდები, რომ ლოცვითი განწყობი თქვა და ერთად ვილოცოთ ღვთის წინაშე და ამით დავასრულოთ თქვენ დღევანდელი სიტყვა. კომენტარების გარეშე ვეცდები. ღირსა არს და მართალ, შენ და ქებად, შენ და კურთხევად, შენ და გალობად, შენ და მადლობად, შენ და თაყვანისცემად, ყოველსა ადგილსა მეუფებისა შენისას. რამე თუ შენ ხარ ღმერთი გამოუთარგმანებელი, მოუგონებელი, უხილავი, მიუწვდომელი,
მარადის ხარ, ვითარცა იგი ხარ შენ, და მხოლოდ ჩობილი გზე შენი და სული შენი წმინდაი. Რამე თუ შენ არა არსისაგან ყოფად მომიყვანე ჩვენ და დაცემულნი კლავად აღმადგინენ, და არა განგვეშორე ჩვენ, ვიდრემდის ზეცად აგვიყვანენ, და მოგმადლე ჩვენ სასუფეველი მერმისაი. Ამათ ყოველთათვის გამადლობ შენ, და მხოლოდ ჩობილსა, ძესა შენსა, და სულსა შენსა წმინდასა. ყოველთათვის რომელი უწყით და რომელი არა უწყით. საჩინოთა და უჩინოთა, ქველის მოქმედებათა, ჩვენ და მომართ ქმნულთა. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს, და სიყვარული ღმრთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.